ჩამდა ეს დაუშვებელი იყო აბსოლუტურად. მე ვარ ახლა პატარა ქალაქში, იტალიის პატარა ქალაქში, რომელსაც ქვია იბრია. და აქ მიმდინარეობს პატონგიას ნაწარმოების ღამის ლოცვები ჩაწერა. გია ყანჩელი ერთ-ერთი იმ კომპოზიტორთაგანია, რომელიც მუდამ მაოცებს თავისი იდეები, თავისი შემოქმედები. ის ურთიერთობა, რომელიც არსებობს ჩვენ შორის, ნაყოფიერი შემოქმედებითი თანამშრომლობაა. ნაწარმოების დაწერის შემდეგ იწყება მისი ჩაწერა. კომპოზიტორის როლი ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია. ამას მოსდევს ბროშურებისა და კატალოგების მომზადება. ჩემი აზრით, ეს ბუნებრივი თანამშრომლობაა მუსიკოსსა და გამომცემელს შორის, რომელსაც ამ შემთხვევაში მე წარმოადგენ. დღევანდელ სამყაროში ბევრი მუსიკალური მიმდინარეობა არსებობს. ამ სიმრავლეში ჩვენ გვიხდება არჩევანის გაკეთება. იდეოსინთეზის განხორციელება განუყოფელი ნაწილია ისეთი მუსიკის შექმნისათვის, რომელსაც ქმნიან ყანჩელი, პიარტი, შნიტკე და სხვა კომპოზიტორები. ჩვენი ურთიერთობა არ ემყარება რაიმე კონკრეტულს. ჩვენ მხოლოდ მუსიკა გვაკავშირებს. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გია ყანჩელი აფასებს ჩემს მოღვაწეობას. ჩემი მხრივ ძალიან მიხარია, რომ მუშაობ ისეთ კომპოზიტორთან, რომელმაც მუსიკის სამყაროში მრავალი სიახლე შემოიტანა და მრავალი გარდატეხა მოახდინა. გია ყანჩელი ყოველთვის ახლის ძიებაშია. მისი მუსიკა მეტად გრძნობიარეა. როდესაც უსმენ მის მუსიკას, გრძნობ დიდ შინაგან სიღრმეს. სამშობლოსაგან შორს ცხოვრება, რასაც იგი ასე ძლიერ განიცდის, კიდევ უფრო მეტ სიმკვეთრეს მატებს მის შემოქმედებას. Простите, пожалуйста. Вы считаете, что там было очень много грешных? Я сейчас буду вам говорить. Мы сейчас будем вместе послушаем. И каждый раз я буду говорить. Квинта плохая у вас, первая. Флажолет дрожит и очень плохой у второй скрипки. This way, Arpa. Ah, thank you. Wow. Thank you.
ვიყავი მარტო და მივიღე პირველი ჰონორარი კინოში. მე მგონი ეს იყო არაჩვეულებრივი გამოფენა ელდარის, ეს იყო ჩემი პირველი სურათი. Девушка, можно я вас провожу? Нам по пути. Нам во время дежурства гулять с местным населением не разрешается. Да, ам хонорари გადავწყვიტე რემონტის გაკეთება სახლში. Да ისეთი ილუზიები მქონდა რომ სანამ ჩვენები დაბრუნდებიან, მე ყველაფერს მოვასწრებ და დავამთავრებ და არ მოდიოდა წყალი. ეს საერთოდ დიდი პრობლემა იყო. მესამე სართულზე დღისით არ მოდიოდა წყალი. ახლა წარმოიდგინეთ ასეთი სიცხე აგვისტოში და უწყლობა. თან რემონტი. აი სწორედ ესე დროს ამოვიდა ჩემთან მურიკო მეგრელიშვილი და რომ ნახა რა მდგომარეობაში ვარ, მითხრა რა სწვალობ კაცო. პირველ სართულზე ცხოვრობს ერთი ძალიან კაი გოგო. იქ სულ მოდისო წყალი. შეერთეო ისა და ჩახვალ ხოლმე დაიბანო და ეს პრობლემა ექნება გადაწყვეტილი. მითხრა სახელი და გვარი ახალი გადმოსულები იყვნენ ჯიქიები პირველ სართულზე და რო წავიდა ბრავიცი რა ეტყობა ისეთ მდგომარეობაში ვიყავი რომ გადავიხედე ეზოში და დავინახე ლულა რომელზედაც 11 წლით უფროსი როგორც ვარ ეხლა მაშინაც ვიყავი და აი მაშინ ესე იგი გავიგე მისი ტელეფონი და დავრეკე და უთხარი რომ შესანიშნავი რჩევა მივიღე მეთქი თუ გამოყვებით ცოლად დამიკი და ყურმილი რა თქმა უნდა. ასეა თუ ისე, ესე იგი ქალბატონი ლულა გახდა ჩემი მეუღლე და უნდა გითხრათ, რომ საკმაოდ მალე წამოვიდა წყალი მესამე სართულზე და იმის მერე საკმაოდ კარგად მოდის. Also, Frau Machsende.